მოგესალმებით ალტას სამზარეულოდან. მე დღეს მინდა გასწავლოთ ჩიზქეიქის რეცეპტი. ზაფხული არის და მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე კარგი დესერტი არის. ჩვენ მას გავაკეთებთ მარწყვით და ასევე ლაიმით. ამ ძალიან გემრიელი დესერტის მომზადებაში მე დღეს დამეხმარება კენუდის მულტიფუნქციური კომბაინი და თქვენ დღეს დარწმუნდებით, რომ ის მართლაც მულტიფუნქციურია, ვინაიდან მის რამდენიმე რეჟიმს გამოვიყენებთ ერთ დროულად. სანამ დავიწყებთ უშუალოდ კერძის მომზადებას, მე გავახურებ ჯერ ელექტროლუქსის ხუმელს. ხუმელი მე დავაყენე თავდაპირველად 160 გრადუსზე, იმიტომ რომ ჩვენი დესერტი გამოცხდება 45 წუთი 160 გრადუსზე, ხოლო დარჩენილი 15 წუთი 180 გრადუსზე. მაშ ასე დავიწყოთ. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება კვერცხი, რომელიც ინახება რა თქმა უნდა ელექტროლუქსის მაცივარში. დავაბრუნოთ ჩვენი ჯამი მიქსერში. და დავიწყოთ კვერცხის თქვეფა. შემდგომ კი თანდათან დავუმატოთ შაქარი და სუნელები. მე დღეს გამოვიყენებ ლაიმის ცედრას, თითონ კრემშივე და ასევე ვანილს. კვერცხი შაქართან ერთად უკვე აითქვიფა, ახლა დრო არის, რომ დავუმატოთ ჩვენი კრემყველი და კიდევ ერთხელ ავთქვიფოთ ერთად. სულ რამდენიმე წამი და ჩვენი კრემი თითქმის მზად არის, მხოლოდ ლაიმის ცედრა უნდა დავუმატოთ. ეს თავი ჩვენ აღარ გვინდა, ახლა გამოვიყენებ ჩვენ ფუდ პროცესორს, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი ორთქობილების დაქუცმაცებაში. ავიღოთ ჩვენი კრემის ბაზა და დავუმატოთ მას ლაიმით. თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ლიმონით, ფორთოხალით, რა ვიცი, ნებისმიერი ცედრა, თუმცა ზაფხულია და თან ფერითაც ძალიან მომწანს მე ლაიმი, გემოზეც ძალიან მომწანს და მარწყვს ჩემი აზრით ძალიან უხდება. ამოვურიოთ კიდევ ერთხელ უკვე ლაიმთან ერთად ჩვენს კრემს. კრემის შემდგომ მივხედოთ ჩვენს ორთქობილებს და ზუსტად ახლა დაგჭირდება კენუტის კომბაინის მულტიფუნქციურის მეორე ფუნქცია, ეს არის ფუდ პროცესორი, რომელიც უნდა დავუმაგროთ თავზე. ხელის ერთი მარტივი მოძრაობით. აი ასე. მოვეთავსეთ მასში ჩვენი ორთქობილები. და დავობლენდეროთ ჩვენი ორთქობილები ძალიან წვრილად. დავუმატოთ ჩვენს ორთქობილებს უფრო მეტი პიკანტური გემოსთვის დარიჩინი, ნახევარი ჩაის კოვსი და მიხაკი, მეოთხედი ჩაის კოვსი. კიდევ ერთხელ დავობლენდეროთ ჩვენი ორთქობილები დაახლოებით 5 წამი, სუნელებთან ერთად რომ ყველაფერი გადაირიოს და სულ ეს არის. გადმოვიტანოთ ახლა ჩვენი ორთქობილები ფორმაში, რაშიც უნდა გამოვაცხოთ ჩვენი ჩიზქეიქი. უნდა დავუმატოთ ძალიან ცოტა ცხიმი, დაახლოებით 50 გრამი ან გამდნარი კარაქი ან ქოქოსის რძე გამდნარი ან ზეთი, რა ვიცი, ნებისმიერი ცხიმი სურვილისამებრ და ხელით უნდა დავტკეპნოთ ძალიან კარგად ფორმის ძირზე ეს ჩვენი ორთქობილები. ახლა გადმოვიტანოთ ჩვენი კრემის მასა, ანუ კვერცხის, ჩვენი კრემყველის, ლაიმის, ვანილის და შაქრის მასა. და ახლა უკვე უნდა შევდგათ ჩვენი ჩიზქეიქი ელექტროლუქსის ხუმელში გამოსაცხობად. 160 გრადუსზე ვაცხოვთ 45 წუთი, ხოლო შემდგომ 15 წუთი 180 გრადუსზე. ჩვენი ჩიზქეიქი უკვე მზად არის, მან დაისვენა 2 საათი ოთახის ტემპერატურაზე, ხოლო შემდგომ 1 საათი მაცივარში. ახლა ის გადაგვრჩენია რომ მოხტოთ და შემდგომ გემრიელად მივირთვათ. მე ესეთი ორთქობილები დამრჩა, ნაწილი ორთქობილების, რომელსაც ზევიდანაც მოვაყრე ჩვენს ჩიზქეიქს. ეფხარეს და ასევე მაქვს სეზონური ხილი, ამ შემთხვევაში მე შევარჩიე მარწყვი. ნებისმიერი ხილი შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ. და ასე დავადებ ჩვენს ჩიზქეიქს. და აუცილებლად კიდევ ლაიმის ცედრა მოვაყაროთ, რომელიც შემოიტანს ძალიან კარგ არომას, ასევე ფერიც ექნება მომწვანო კიდევ უფრო მეტად ჩვენს ჩიზქეიქს. დღეისათვის სულ ეს იყო. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი ძალიან გემრიელი ჩიზქეიქისთვის მე გამოვიყენე კენვუდის მულტიფუნქციური კომბაინის მთელი 2 ფუნქცია და ასევე რა თქმა უნდა ჩიზქეიქის გამოცხობაში დაგვეხმარა ელექტროლუქსის ხუმელი. თუ გაინტერესებთ დეტალური ინფორმაცია ტექნიკასთან დაკავშირებით, იხილეთ ვიდეოს ბმულში.